ინგა დამელოდე, მეც მოვდივარ. წავედი გოგოებო ხვალამდე. დედა რა გინდა გოგო შენ აქ სახლში მგონი ხარ მე. ფაიმე. კომუნალურების გადახდა დამავიწყდა. თეატრში უნდა წაგიყვანო. მართლა? აი მე როგორ მიყვარს თეატრი. მაყურებლად არა, მსახიობად, რამე დრამატულში. აგერ არის მერე ფეიბუქში და გადავიხადოთ. თან ხო გითხარი გათამაშება ამეთი და პირადი კაბინეტი გავაკეთოთ. დაიცა აბა, რას დავაწვე ეხლა აქ? პირადი კაბინეტი. ვიცი. მანდ პირად კაბინეტში დაამატე ეხლა ტელეფონის ნომერი. ნუ ურტყავ ეკრანს, უბრალოდ დიდაადე. სულ დალეწა აპარატი. აჰა, დაიმატა ტელეფონის ნომერი. ნახოთ ეხლა გადასახადები რამდენია სულ. ვაიმე! 87 ლარია დედა. აი სამ საათამდე რო გაგშუქები ჩართული ღამე. მივიდეთ ერთი სახლში. რამდენი ბილეთი დამერიცხება ეხლა აქედან? ყოველ გადახდილ 10 ლარზეა ერთი ბილეთი და ანუ ეხლა 8 ცალი და კიდე პლუს 10, იმიტომ რომ პირადი კაბინეტი შექმენი. აჰა, ესე იგი 10, 8, 18, ხო? ვაიმე, ირმა, გოგო, 18 ბილეთი დამერიცხა და ვეღარ დაგინახე უცბად. როგორ ხარ? რა ვიცი, ვართ გოგო, ეხლა გამოვიარე შენთონესთან და რაღაცა პრაგუნის ხმა იყო, მეთქი ინგა ალაგებს თქო და რა ვიცი, აგერ შემხვდი შენ. ვაიმე, გავიქეცი რა, ჩემი მეუღლე მელოდება, გაკოცეთ. კარგად, კარგად ირმა, ჩემო კარგო. დედა რა ბრაგუნობდა გოგო ნეტა? ვაიმე! ბავშვი დამრჩა თონეში. თექლა ნელა ტალახია მანდ. სად აბა რაზე ამბობ? შენ ფეხსაცმელზეა უკვე დაიგვიანე. აუ, კაი რა, ჩემი თეთრი კეტები. მოიცა, ეს გიო არ არის მოპედით რომ მოდის? გიო! ვახ, ვიცოდი რომ აქ იქნებოდი და მადარტის ლობიანი გაგიჩითეთ რა. აუ, ძალიან კაი, ანუ დაიწყე ხო გიო მუშაობა? დავიწყე რომელი რატო დავრბივარ გიჟივით მთელი დღეა რა. 30-მდე შეკვეთა მქონდა მარტო გუშინ რა. ძალიან საკაიფო პირობებია და კარგად ავეწყე რა მომწონს. თუ ვინმეს უნდოდეს ვაკანსიები არ ეკიდე და მომწეროს რა. აუ, ძალიან კაი მოპედია გიო, ჩემ ძმას უნდა რომ ეგეთი ყავდეს. ხო, ჩემი მოპედია ეს. მაგით მუშაობ და მაქვს შეკვეთები ჩვეულებრივად. აუ, დედა ჩემმა მომწერა, ჩემი კარის მეზობელი დაიღუპა. აუ, რა კაია. ლობიანზე ვთქვი, მეზობლის დაღუპვა სამწუხაროა ნამდვილად. აუ, ძალიან კაი ქალი იყო, სულ მოდიოდა ხოლმე ჩვენთან და ვუყვარდი ძალიან. კაი, ეხლა ეგრეც ნუ ინერვიულებ რა, ასაკში იყო უკვე ეგ ქალი. ხო, ნუ ვეცდები რომ არ ვინერვიულო, ამ ლობიანს წავიღებ მე. მოიცა, ლობიანი სად მიგაქვს? აუ, გლოვობ მე მგონი, ხო? გოგოებო, ტატუს გაკეთება გადავწყვიტე. აუ, ძალიან ბევრი იდეა მომივიდა, ეხლა რა შეიძლება რომ დაიხადო. აუ ხო, მიდი რა მითხარით, რომ მე ვერაფერს ვერ ვფიქრობ.